მე ეხა გვარამიას ვუთხარი შემდეგი რაღაცა. 22-ში ეგ მიიღებენ გადაწყვეტილებას და 22-შივე აღასრულებენ შერვენ რუსთავში. ეს რო არ დაუშვას, ხვალიდან უნდა დაიწყოს მშენებლობა რკინის კონსტრუქციების არ უშვეს, და ბევრი ბარიკადა უნდა გააკეთოს, რომ იმის აღება იყოს ერთგვირად და ციხესიმაგრე უნდა ააშენოს სასწრაფო ხელში. და თავისი დაცვით, გამაგრებებით, ბაივიკებით, რომ პროსტა სროლის გარეშე ვერ შევიდნენ. ბაივიკები მაგას არ აყავს, მაგრამ რა ქვია მას. არა, რა შუაში პარტიამ უნდა დააყენოს. ორი, ხო, მაგისთვის ჩვენ ვემზადებით, რომ პარტიამ დააყენოს. ადგილის დათვალიერება და რაღაც დღეს შევხედეთ როგორ არის. დიდი სივრცე არის ძალიან, მაგრამ მანდ პრობლემა ის არის, რომ ორი ადგილია სადაც უნდა შევიდნენ, რომ გათიშვა თუ უნდათ დელისში შეუძლიათ შევიდნენ. სადა? დელისში? სიგნალი იქიდან მოდის, ხო? მე რა ჯობია სიგნალი გათიშოთ, მაგრამ რუსთავი არსებობდეს ინტერნეტში, იმაში, ამაში. კი, რა თქმა უნდა, პრიორიტეტი ეგ არის, რომ დელისის გამაგრება ძალიან ადვილია. ხო, ვიცი რომ ადვილია, მაგრამ ბევრი ხალხის დაყენება რთულია. ანუ ხო გესმის, ბევრი ხალხი ორგან რთულია, ანუ. ანუ მაგას გადიან ეხა ჩვენები კიდე ხვალ გაიდიან, არა, უნდა ააშენოს რკინის კონსტრუქცია ადნაზნაჩი. ხო, მაგრამ მანდ როგორ რაღაცა ადგილი შენ გახსოვს როგორია? ერთი რკინის კონსტრუქცია ეგრე რომ ვერ შეაღწიონ არ არსებობს, მანდ უნდა იყოს რომ უნდა ჯახი მოხდეს, ანუ უნდა მაგრად მოგერიონ რომ რაღაც აიღონ, თორე რკინის კონსტრუქცია რომ ვერ შევიდეს რაღაც სპეციალური დანიშნულების რაზმი, ეგეთი მე ესე უცებ რაც წარმოვიდგინე, იმხელა სივრცე არის. აშენებადია გიგა, ეხლა რას მიყვება. სწრაფად თუ აშენებ, აშენებადია. გაი შევხედავ ადგილს კიდევ. აშენებადია, სხვას გზას მე ვერ ხედავ. ერთი კვირა უნდა გამაგდნენ და მერე ეს იდიოტი უცხოელები რა შვებენ? ხვალ რაღაცა დიდ განცხადებას აკეთებს სახელმწიფო დეპარტამენტი. ამ თემაზე. დიდ განცხადებას თუ პროსტა კითხავენ სპიკერს და რაღაც წაიკრავს. ხო, რა ესე უთხრეს ამათ რომ შეხვდნენ და იქ დაუძახეს რომ მოდით რომ უნდა გადმოგცეთ განცხადებაო. არ ვიცი, აი ვნახოთ რა. ყოველ შემთხვევაში ეგ ამბავი რაც ხდება ეგ ჩვენ ხელში პირდაპირ არ არის და არ გვაქვს პერსონალურად რას გვეტყვის ქალბატონი ტორია და რაღაც ვნახოთ კიდე რამეს აპირებენ თუ არა დამატებით, მაგრამ მაგისგან დამოუკიდებლად ვმოქმედებთ ჩვენ ადგილზე. შენ იქ ხო იქნები და გეტყვი დამატებით რაღაცებს კიდე, მაინც ტელეფონით არ მინდა. როდის ჩამოდიხარ შენ? მე ჩამოვდივარ რო 3 საათი ცოტა უკან მინდოდეს. ვიცი ხო, მაგრამ ხო გვექნება ერთი ნახევარი საათი მაინც. როდის არის ეგა ზეგ, ხო? ხო. რომელ საათზე? ნუ ეხლა მოვა რა, რომ როცა არის გამოსვა ხუთზეა თუ რა ხო. ხო, ოკეი. ოკეი. შენა და რა მაინტერესებს, ნიკას ეხლა წამოვედი მე ნიკასგან ერთი საათის წინ, მერე უნდა შეხვედრა ჟურნალისტებს და როგორ განწყობაზე გეჩვენა. დაბნეულები არიან ჟურნალისტები, მაგრამ უნდა გაამხნევოს ეხლა ნიკა თვითონ უნდა გამხვევ. მე ეხლა ძალიან დაღლილი ვარ და უნდა მოვიდი აზეო ცოტა. ხო, ნუ დაღლილია დღეს მთელი დღე იქ იყო ყველანი დავიღალე. მანდ უნდა ააშენოთ რკინის კონსტრუქცია ფიზიკურ, მე ვუთხარ ნიკა შეიძლება 10 წელს სროლა მაგისთვის მზად იყო. ვაიმე ვაიმე ვაიმე, ეგრეა დრო. საჭიროა ეხლა ფიზიკური და ის უნდა ვაჩვენოთ რომ ეს შეგვიძლია რა. თუ ეგ არ შეგვიძლია არაფერი კაპიკია ჩვენ ფასი. აი სხვანაირად ვერ მივიქცეთ ყურადღებას. ყურადღებაზე არ არის ბრძოლის უნარიანობა უნდა ვაჩვენოთ. ყურადღება რა, ყურადღება გაკრას რა აქ. უნდა იყოს ცხვირპირის დანაყვები და თუ გაისვრიან და გაისვრიან რა ვქნათ. კარგი, კაი, კარგი. კაი, კაი. ხო, მალე. Я очень гневлив.